ახლა სკამია რა იქ გაიტანა ისე და რო შეგი ჩვენ წინაზე ვისაუბრეთ იოანე ნათლისმცემელთან დაკავშირებით ხო? მე-14 თავი დავიწყეთ და განვიხილეთ პირველი 14 მუხლი ესე ზუსტად ჩაეტია დავასრულეთ მოკლედ იოანე ნათლისმცემელთან დაკავშირებით ძალიან ისეთ საინტერესო საუბარი გამოვიდა და ეს თემა ამოიწურა. ეხლა გადავდივართ ეხლა სხვა თემაზე და მოდი ვნახოთ. დასრულდა იმითი, რომ გამოვიდა იესო და იხილა ერი მრავალი და შეეწყალნეს იქინ და განკურნა სნეული მათნები. დავით არცა შემწუხრდა, მოუხდეს მოწაფენი მისნიდა რქვეს მას. უდაბნო არს ადგილი ესე და ჟამი გარდასრულ არს. განუტევე ერი ესე, რათა წარვიდნენ გარემო დაბნებსა და იყიდონ თავისათვის ისა საზრდელი. ანუ ამ ყველაფრის შემდეგ მოსაღამოვდა, დაბნელდა და ეს ხალხი მიჯაჭვულია უკვე უფალს. აღარ უნდათ მას რომ მოწყდნენ. და დაუგვიანდათ, ანუ ისე სწრაფად გადის უფალთან დრო, რომ დაუღამდათ და უკვე მთელი დღე ამასთან ერთად არიან და დაიღალნენ და მოშიდათ. ხო და მოციქულები ეუბნებიან უფალს რა, რომ უკვე საღამოა, დაბინდდა უკვე. ხო და ეს ხალხი ცოდვები არიან. ასწავლიან ახლა რა. მაგრამ ნუ რა თქმა, პატარები არიან. როგორც ესმით ისე აკეთებენ. და მოდი გავუშვათ ეს ხალხი რომ თავიანთვისო რაღაცა წავიდენო დასახლებული უდაბნო არსო ადგილი ესე ანუ დასახლებული არ იყო იქაურობა რომ სადმე ვისთან მისულიყვნენ რაიმე შეეძინათ საჭმელი რა. ხო და გავუშვათო მოდი ეს ხალხიო რომ თავისთვისო შეიძინონო თავიანთი საზრდელიო და ცოტა დაისვენო. ხოლო იესო რქვა მათ არა უხმს მათ წარსვლაი თქვენ ეცით მაგათ ჭამადი. ანუ იგივე სასწაული უნდა მოხდეს და ამისთვის ამზადებს უფალი უკვე მოციქულებს. ანუ პირველ რიგში მოციქული საერთოდ ნებისმიერ სასწაულს რომელსაც უფალი აღასრულებს უპირველეს ყოვლისა მოციქულებისთვის და შემდეგ უკვე დანარჩენი საზოგადოებისათვის. იმიტომ რომ აქცენტი მოციქულებზეა გამოხვილებული, ესენი არიან სწორედ ის ხალხი, ვინც ყველაზე მეტად არიან შინაგანად სულიერად შემზადებული ღვთის სიტყვის ჭეშმარიტების მისაღებად. და ამიტომ სწორედ მათზე კეთდება აქცენტი. თუმცა იმ დანარჩენი ადამიანებიდანაც მათზე ვინც მიმღებნი არიან რა. მაგრამ ეს 12 უკვე გარკვეულია, რომ ესენი უნდა იქცენ მოციქულებად, ამათმა უნდა მოაქციონ მერე მთელი სამყარო, რაც მოხდა კიდევაც შემდეგ რა თქმა უნდა. და ამიტომ მაქსიმალურად მუშაობს უფალი ეს სწორედ ამ 12-ზე. და ეუბნება. აი ესე უცნაურ რაღაცას ეუბნება, რომ მაგათ წასვლა არ ჭირდებათ არსათო, თქვენ მიეცით მაგასო და თქვენ აჭამეთო. ხო, უკვირთ მოციქულებს, ხო, მაგრამ უკვირთ კიდევაც და თან უკვე ხვდებიან, იმიტომ რომ მიჩვეული არიან უფლისაგან უკვე ისინი სასწაულებს, რომ ეს ადამიანია, რომელიც ერთი შეხედვით რომ შეხედავ ჩვეულებრივ ადამიანს გავს, მაგრამ მისი მოქმედება არ არის ჩვეულებრივი, იმიტომ რომ უამრავჯერ იხილეს უკვე მისგან განხორციელებული სასწაული. და ეხლაც უკვე აი ამ სიტყვის შემდეგ ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ ერთ წუთით ეხლა მოციქულების მდგომარეობა, თვითონაც დაღლილები, თვითონაც შივრები. იმიტომაც ხვდებოდნენ იმათ შიმშილს, რომ თვითონ იყვნენ დაღლილები და მშივრები. და ხედავენ რაღაცა უამრავ ადამიანს. აი რამდენი იქნებიან ნახავთ ეხლა. რომლებიც ასევე დაღლილები არიან და ეუბნებათ მათ იესო, რომ თქვენ აჭამეთ მაგათ, თქვენ იყავით მათი მასპინძლები. და უკვე ხვდებიან მოციქულები, რომ რაღაცა უნდა მოხდეს. რაღაც სასწაული უნდა მოხდეს. მაგრამ მაინც სვავენ ადამიანურ შეკითხვას რა. ხოლო მათ რქვეს მას არა გვაქვს აქა გარნა 5 პური და 2 თევზი. ჩვენ 5 პურის და 2 თევზის გარდა არაფერი არ გვაქვს. ხა 5 პური და 2 თევზი, აი ესე რომ თქვა ადამიანურად, ხო, უფალს და მოციქულებს არ ეყოფოდათ რა. ნუ აი ძალიან რომ მოენდომებინათ ერთი თხილის გულივით გაიყოფდნენ რა. შიერ ადამიანებს გულისხმობ მე ამ შემთხვევაში რა. რომ რაღაცა ოდნავ კუჭი მოეტყუებინათ. ხო და ეხლა ასუხობენ, მაგრამ უყურეთ აქ უკვე რაღაც გარკვეულწილად რწმენაც იგრძნობა უკვე მოციქულების, რომ
მაინც ეუბნებიან, რომ აი ეს გვაქვს. ანუ აქ ჩანს უკვე ის დამოკიდებულება მათი სასწაულის მიმღებობა ჩანს უკვე მოციქულებში, რომ ანუ ხვდებიან ისინი უკვე და შინაგანად მზად არიან იმისათვის, რომ იხილონ რაღაცას აუცრება. მათ უკვე რა გააზრებული აქვთ ის, რომ უფალს შეუძლია, რომ აი ამ 5 პური და 2 თევზზე რაღაცა გააკეთოს. მაგრამ რა არიციან? ვერ ხვდებიან, მაგრამ შინაგანი წმენდა რაღაცას კარნახობთ, რომ უკვე რაღაცა უნდა მოხდეს, ისეთი საინტერესო და მნიშვნელოვანი. გვამათ იესო მომართვით მე იგი აქა. სხვაგან, სხვა მოციქულთან წერია, რომ უფალი ამბობს, კმარსო, საკმარისიაო და მომეცით, ანუ ეს სიტყვები ახლა მათი საწერია. ეს იგულისხმება, მოციქული მახარებლები ერთმანეთს ავსებენ. ანუ საკმარისიაო, ახლა თქვენ წარმოვიდგინეთ ახლა მოციქულების გაოცებული სახეები, როდესაც უფლისაგან გაიგებდნენ ამას, რომ საკმარისია 5 პური და 2 თევზი ამდენი ადამიანის გამოსაკვებად, ხო? და მომართვითო მე იგი აქ. და უბზანა მას, ერსა მას დასხდომაი თივასა ზედა, თივა ამ შემთხვევაში იგულისხმება ბალახი, ანუ ბალახზე მინდორში დაждდომა უბზანაო. ამ ხალხსო. ეს ხალხიც მონუსხულია. ისინიც იგივე მდგომარეობაში არიან. ახლა ვერ ხვდებიან, რატო ეუბნება უფალი დასხდნენ, იმიტომ რომ ახლა სასადილო იქ არ არის, ძროხა იქ არავის დაუკლია და სუფრა იქ არავის გაუშლია, რომ რაღაცას ელოდებოდნენ. ხო? მაგრამ ხდება საოცრება და ემორჩილებიან ისინიც. და მოიღო 5 იგი პური და 2 თევზი. აღიხილნა ზეცად, აკურთხა და განსტეხა და მისნა პურნე იგი მოწაფეთა თვისთა და მოწაფეთა მათ მისცეს ერსა მას. აი ეს ახლა ჩვენ ვეცავდოთ რომ წარმოვიდგინოთ, როგორ ხდება და რანაირად ხდება. ანუ მიაწოდეს მას ეს 2 თევზი და 5 პური, უფლის ხელშია უკვე ეს. აღიხილა ზეცად, მამას დაელაპარაკა თავის გულში, აკურთხა და განსტეხა და აძლევს მოციქულებს. ანუ უყურეთ ახლა რა ხდება. მოციქულებმა ხომ მიაწოდეს 2 პური და ისა 5 პური და 2 თევზი. ეხლა უფალი ხო კარგად ახსოვთ მოციქულებს რაც მიაწოდეს, არა და რამდენიც მიაწოდეს. ისიც ისიც რომ სხვა არაფერი არ ქონიათ იქ. და იგივე ეხლა თქვენ უბრალოდ ვეცადოთ ერთად რომ წარმოვიდგინოთ როგორ ხდება ეს ყველაფერი რა. რომ უფალი უბრუნებს უკან. უკვე დანაწევრებულს. პურსაც, თევზსაც უბრუნებს და არ თავდება. ანუ უშუალოდ უფლის ხელიდან იკვებება თითოეული მათგანი. ეხლა ვნახოთ რამდენი არის. ჭამეს ყოველთა და განზღეს. ანუ ის კი არა რომ კუჭი მოატყუეს და რაღაცა შიმშილი გაიჩერეს. განზღეს. ანუ ნიშნავს რომ ბოლომდე დაანაყრდნენ რა, ყველანი. და აღიღეს ნეშტი ნამუსრევი 12 გოდორის სავსე. ანუ რაც დარჩა ნარჩენები. იქ რაღაცა ფხეები, კუდები, რაღაცეები, თავები, თქვა სიტყვაზე რასაც არ შეჭამდნენ, შეიძლება ზოგმა რაღაცა პურის ნაწილების დატოვა. 12 სავსე გოდორი. აი, გავაცოცხლოთ ხო ეს ყველაფერი, ეხა ეს არ არის ზღაპარი, ეს არ არის იგავარაკი, ეს არის რეალობა. ეს არის უფლის მიერ მომხდარი ერთ-ერთი სასწაული, ხო? 12 გოდორი, 5 პურიდან და 2 თევზიდან, რომელიც თქვა ერთ პატარა პარკში ჩაეტეოდა, ხო? ხოლო იყვნეს რომელთა იგი ჭამეს მამანი, ხოლო 5000 თვინიერ ყრმებისა და დედებისა. მარტო მამაკაცებიო, ქალებისა და ბავშვების გარეშეო იყვნენ 5000. ეხლა ქალებთან და ბავშვებთან ერთად რამდენი იქნებოდნენ წარმოიდგინეთ? ანუ ჩვენ ეხლა რო ამბობთ ხოლმე რომ აი 5000 ეხლა ესე მოიხსენიოთ ხოლმე სასწაულსო 5000 კაცის დამპურება. 5000 გაცილებით მეტნი იყვნენ. ეხლა თქვენ როგორ გონიათ ეხლა რა? ქალები უფრო ცნობის მოყვარები არიან თუ კაცები? ეხლა აქაც გადავხედოთ, აბა რამდენი ქალები უფრო მეტი ხარ თუ კაცები? ქალები გაცილებით მეტნი იქნებოდნენ. ეხლა რამდენი ბავშვი დაუტოვებდა ვერავის და თან წაიყვანდნენ ხო? ზოგს ცოტა მოზრდილი შვილი ეყოლებოდა იმას და აინტერესებდნენ რომ აუ წამო აი უფალთან მივიდივართ, იესოსთან მივიდივართ, ეს ის კაცია, თუ სასწაულს რო ახდენს. და ერთად იქნებოდნენ წასული. შეიძლება 2 მაგდენი და 3 მაგდენიც იყვნენ.
ეს 5000 მარტო კაცია ლაპარაკი. მამაკაცი. და რა ხდება, ხედავთ თქვენ? და უფალი რას აკეთებს ამით? უყურეთ, მიაქციეთ ყურადღება, რომ ანუ იმ ადამიანისთვის, ვინც გულისხმიერია, ვინც დამნახავია, ვინც შემგრძნობია იმ ყველაფრისა, რამხელა სასწაული ხდება, რომ ანახებს და ხას უსვავს რას, რომ მე ვარ უფალი, რომელმაც შენ შექმენ, მე შენი შემოქმედიც ვარ და იმ შენი საზრდელის შემოქმედიც მე ვარ. აქედან ჩვენ რა სწავლება უნდა მივიღოთ, კეთილო ადამიანებო? რომ არასოდეს არ უნდა ვდრტვინავდეთ გახსოვთ, უფალი გვეუბნება და ჩვენ ეს წავიკითხოთ, რომ ნუ ზრუნავთ, რა შეიმოსოთ, ნუ ზრუნავთ, რა ჭამოთ, ფრინველებს შეხედეთ, თუ არავინ არ უმკის და არავინ არ უხნავსო იმათო რა. არც ველის ყვავილსო, არავინ არ პატრონოსო, ღმერთიაო მათი პატრონიო. და იმ ბერის ისტორიაც მოყოლილი მაქვს მე თქვენთვის, ხო? მატლს რო პირში ბალახის ღერი ედო, რო აპოვნინა და მე რო შეარცხვინა, რომ შენ ნუ თუ დაგტოვებსო უფალიო, რომელმაც თელი ცხოვრება მე შემომწირება. და უნდა გვახსოვდეს, რომ ყველანაირი საზრდელი ხორციელი ღვთისაგან მოგვეცემეს ჩვენ. და ღმერთს უყურეთ ან კიდე რისი ჩვენება უნდა უფალს. მე ვარ ღმერთი, რომელმაც არაფრისაგან ყველაფერი შევქმნა. ხომ შეუძლებელი იყო, რომ 5 პური და 2 თევზი ისე გამრავლებულიყო, რომ აი მინიმუმი ვთქვათ 10000 კაცი დაპურებულიყო, ხო? და 12 გოდორი კიდე დარჩენილიყო. ანუ ეს ხო არ მოლანდებიათ იმ ხალხს, ხო ნამდვილად განწყეთ. ხო ნამდვილად ჭამეს და ხო ნამდვილად თავისი ზურგი დატრიეს, მე ეს გოდრებია რა. ხო და რას ვამბობ იცით, რომ აი ყურადღების მიქცევა საჭირო, რომ ფაქიზი მგრძნობელობა უნდა გქონდეს თითოეულ ჩვენთაგანს, რომ აი ამ ყველაფრიდან უნდა ვიგრძნოთ და დავინახოთ. რებს გვასწავლის უფალი. თავის ღვთაებრიობას გვიცხადებს ჩვენ ამით. და თან თავის საოცარ სიყვარულს გვიცხადებს, ზრუნვას, ყოვლის გამგებლობას. ეხლა თქვენ ერთი წუთი, ეხლა ჩვენთვის კიდე ადვილია, ეხლა ამაზე მსჯელობა და ფიქრი, რომ ეხლა აქედან, ამ პოზიციიდან, როდესაც უკვე ამდენი ხანია გასული, 20 საუკუნე აგერ 21 საუკუნე დაიწყო, ხო? ეხლა თქვენ ერთი წუთი წარმოიდგინეთ თანამედროვეებად თავი უფლის რა. იქ ხო ჩვენნაირი ადამიანები იყვნენ ზუსტად, ხო? და მათ თვალწინ ხდება ეს საოცრება, რომ მათნაირი ადამიანი ვიღაცა ეხლა იმათმა რა იციან, ეხლა ვინ არის ეს, ხო? ვიღაცა მათნაირი ადამიანი რაღაც საოცრებას აკეთებს რა. და თან ეს ყველაფერი ილუზიური და მოჩვენებითი კი არ არის, არის რეალური. თავის ხელით ეხებიან, ანუ აი ესეც მნიშვნელოვანია, მიეცეთ ყურადღება, რომ უფალმა იცის რა, რომ ადამიანისთვის, ხორციელი ადამიანისთვის ყველაზე რეალური და ხელშესახები არის საჭმელი. და აი ამითი ანახებს და ამითი უსაბუთებს რა პირდაპირ რა. აი რასაც ვერ გაექცევი რა. საჭმელია რა, ხელში გიჭირავს და ჭამ და ძღები. თავს ხო არ იტყუება რა. და რამხელა საოცრება ხდება და როგორ არიან მონუსხულები, ეხა აი მნიშვნელოვანი მომენტი არ მახსოვს, ეხა აქ არის თუ მეორე მახარებელს აქვს, ნახო ერთი წუთი. ხო, არ არის. ესე იგი როგორ ჩანს მეორე მახარებელს აქვს. ან როდესაც მეორედ ხდება ამ ისტორიის აღწერა, იქ არის რომ რა არის, იცით ნათქვამი, ხალხო, აი ეს რომ ნახე და რომ წავიკითხე პირველად, აი შემძრა რა, მართლა შემძრა. მეფე თუნდოდათ რომ ეკურთხებინათ. და უფალი პასუხობს მე სევდიანად რა. ემიტო კი არ გინდა თუ ჩემ მეფედ კურთხევა, რომ სასწაული იყიდო, არა, იმიტომ რომ გაძიხითო. აი, რა საშინელებაა, ხო? აი ადამიანი კუჭიდან რო იმართები რა. აი ამიტომ არის მნიშვნელოვანი მარხვა. ეხლა ზოგს გონია რომ ეხლა საჭმელსაგან თავი შეკავება მისთვის რაღაცა ბევრი გმირობა არაფერი არ არის. ესე არ არის ჩემო კარგი. მოდი აი მოსინჯეთ და ნახეთ რა. ერთი დღე შიმშილეთ აბა. და შეეცადეთ რომ ხასიათი არ შეგეცვალოთ რა ოჯახის წევრებთან მიმართებაში რა. აბა მოსინჯეთ. და მე ვნახოთ რამდენად ხართ დამოკიდებული საჭმელზე თუ არა ხართ რა. ხოდა. ისიც კარგად გახსოვდეთ რომ ის ანტიქრისტე რომელზეც ლაპარაკია რომ უნდა მოვიდეს სწორედ კუჭიდან მართავს მე მთელ ქვეყნიერებას. იმიტომ რომ ყველაზე საუკეთესო ბერკეტი და ლაგამი ადამიანის და არა თუ ადამიანის ზოგადად აი
ცნობილია ესეთი ფენომენი არსებობს მასების მართვის ფსიქოლოგია. მასების მართვის ფსიქოლოგია ეფუძნება თავიდან ბოლომდე ადამიანის ფიზიოლოგიურ მოთხოვნილებებს და უპირველეს ყოვლისა კვებას, საჭმელს. იმიტომ რომ ეს არის ის, რის გარეშეც ადამიანი ვერ არსებობს. და თქვენ იცით რაღაცა საზარელი ფაქტები, ხო, იგივე ლენინგრადის ბლოკადის დროს, იგივე ამ რაღაცა გოლოდამორის დროს, რომელიც უკრაინას მოუწყეს, ხო, ნუ რაღაცა გახსენებაც არ მეტი, რაღაც საშინელებები, ხო? გარდაცვლილ ოჯახის წევრებს რო ჭამდნენ და თქვათ იყო შემთხვევა რომ დაკლა მამამ შვილი 8 წლის გოგონა და აჭამა ოჯახს თვითონაც ჭამა რა. აი ნახეთ ეხა უბრალოდ აი ეხა აქედან რა ადვილია ხო მსჯელობა და განკითხვა ამ ადამიანისა. მაგრამ ნუ განიკითხავთ დამიჯერეთ რა თქვენ იგივე მდგომარეობაში არ ყოფილხართ და იმედო. უბრალოდ თქვენ უფალს ევედრეთ რომ ძლიერები იყო და იმუშავეთ და იზრუნეთ თქვენს თავზე რომ იგივე არ დაგვემართოს რა. თორე თქვენ რა გონიათ? ის мама იმას როდისმე წარმოიდგენდა? რომ საკუთარ შულს დაკლავდა და შეჭამდა? ან კარგი ვთქვათ ეხლა ამ ყველაზე საზარელ მაგალითს მოვიშვათ, აი გარდაცვლილ თავის ოჯახის წევრს უხაროდათ რომ გარდაიცვლებოდა ვიღაცა რომ საჭმელი ჩნდებოდა ოჯახში ჭამდნენ. და ეს ხომ საშინელებაა ხალხო, მოდი ცოტა ცივი გონებით ვიმჟელოთ. რად უნდა გიღირდეს შენი სიცოცხლე რომ აი ამის ფასად შეინარჩუნო? ნუ თუ არ უნდა გერჩინოს რომ მოკვდე შიმშილი, ვიდრე ესეთი რამე გააკეთო? რა ჯანდაბად გინდა ეგ სიცოცხლე? რად გიღირს ეგ სიცოცხლე? რად გინდა? საკუთარი შვილის ჭამის ხარჯზე რომ შენ ამ ქვეყანაზე რაღაცა დღეებს გაიხანგძლივებს. იქნება ერთ კვირაში ისედაც ყვდები. იქნება ინფარქტი გემართება ერთ კვირაში. და რანაირი მიდიხარ ღვთის წინაშე? შვილის მჭამელი და როგორ უნდა გამართლდე? მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, ნუ კი განვიკითხავ ჩვენ ამ ადამიანებს. თანაგრძნობით მიუდგეთ ამ ყველაფერს და ჩვენზე შეგვეშინდეს ჩვენს თავზე. თორე ანტიქრისტე უარესებს მოაწყობს, იცოდეთ, ვიდრე ის ბლოკადა და ეს გალადამორი იყო რა. უარესებს იზამს ზუსტად იმის გამო, რომ იცის, რომ ადამიანი კუჭიდან ადვილი სამართავია ძალიან. ვინც კალბას გამოგიგდებს, იმისი ხარ, ცოტას გაშიფშილებს ჯერ ბანამდე რა. ხო და აი ზუსტად ამიტომ გეუბნებით, რომ ამიტომ არის დაწესებული მარხვა, ამიტომ არის აუცილებელი, რომ ადამიანი ფლობდეს საკუთარ თავს, რომ იყო მართლაც თავის უფალი, საკუთარი თავის ბატონ პატრონი. შენ კი არ უნდა ემორჩილებოდეს შენს რაღაცა მოთხოვნილებებს, ფიზიოლოგიურს და ინსტინქტებს. შენ უნდა გემორჩილებოდეს. თუნდაც ისეთი სასიცოცხლო ინსტინქტები, როგორიც არის ჭამა, წყლის დალევა, სუნთქვაც კი. ანუ აი ხედავთ ქრისტიანის ცხოვრების მიზანი რა უნდა იყოს. რომ სულიერი მომენტი უნდა მართავდეს და წარმართავდეს მას და არა ხორციელი. და თუ შენში სულიერი არის გამსაზღვრელი და ის არ გმართავს, ხო? აუცილებლად გადარჩება. და აუცილებლად გაიმარჯვა და თუ ხორციელი წარმართავს. აი მოდი ესე თანაფარდობას ვიტყვი რა, ესე მიყვარს ხოლმე რა, ესე მათემატიკურად გამოხატვა რა, რომ აი ხო არსებობს 50-50. აი როგორც კი 1% რომელიმე მხარეს მოემატება, ანუ 51-59-ზე როა, ხო? აი ეს 51 უკვე ჯაბნის, ანუ საკონტროლო პაკეტი უკვე იქით არის. აი საკონტროლო პაკეტი რომელს უჭირავს ადამიანში, ამას რა განსაზღვრელი მნიშვნელობა. თუ სულს აქვს ეს 51%, ხო? ესე იგი სულიერი განსაზღვრავს მაშინ და საქმეზე რომ მიდგეს დიდია ალბათობა იმისა, რომ მან სულიერისკენ გააკეთოს არჩევანი. თუნდაც ძალიან გაუჭირდეს. და თუ ის 51% ხორცისკენ არის გადახრილი, აი ხორციელი ცხოვრებისკენ. პირიქით დიდი ალბათობა იმისა, რომ გაჭირვების დროს შეჭამოს საკუთარი შვილი. და აი რაც მეტია ეს პროცენტული თანაფარდობა სასიკეთოდ. მით უფრო მეტია ალბათობა იმისა, რომ ადამიანმა სწორი არჩევანი გააკეთოს. და უფრო ნაკლებად გაუჭირდეს. და აი ამისთვის არის სწორედ აუცილებელი მარხვა შემოკეთილ ადამიანს. თუმცა მარხვა მხოლოდ საჭმელთან მიმართებას არ გულისხმობს და მხოლოდ საკვებისაგან თავის შეკავებას, მაგრამ
ეს ერთ-ერთი უნიშნულოვანესი ფაქტორია იცოდეთ. არასოდეს არ შეხედოთ ამას ზედაპირულად. ეხლა ამას რატო გეუბნებით, რომ იყო პერიოდი ჩემ ცხოვრებაში, როდესაც თქვა თუნდაც ამ საკითხს არ უყურებდი მე ესე სერიოზულად. სამისოთ რაღაც გარკვეული საფუძველიც მქონდა, მე თვად უსაფუძველოც არ ვიყავ, იმიტომ რომ მართლა ესეთი თავისუფალი დამოკიდებულება მქონდა საჭმელად. შემეს გო 2 დღე არ მეჭამა 3 დღე და ჩაოლებრივად ვიყავი რა, ნორმალურად ზნობდი თავს. და ამის გამო ჩავთვალე, რომ ეს ჩემთვის რაღაცა გამდვილი თემაა, მონელებული ფაქტორია და მე ეს აღარ მჭირდება და მე თავისუფალი ვარ უკვე, ნუ რაღაცა ხიბლი რა, აპარტავნება რა, პირდაპირ ვთქვათ რა. მაგრამ მადლობა ღმერთს რომ გავიდა დრო დამამდაბლა ღმერთმა და მივხვდი რაღაცებს ჩემს შეცდომებს, ვინანებდის წინაშე და ჩავდექი მადლობა ღმერთს ფორმაში. და ამიტომ აი არ დაგემართოთ ეს რა, ჩემ გამოცდილებასაც გიზიარებთ. ყოველთვის იცოდეთ და გახსოვდეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია თუნდაც საჭმლის მარხვა. ძალიან მნიშვნელოვანია ხალხო. ხო გეუბნებით, ამის გამო რომ გაძღნენ, უნდათ რომ მეფეთ ეკურთხებინათ, იმიტომ რომ ეხა უცებ წარმოიდგინეს რა, რომ 5 პურიდან და 2 თევზიდან ამ კაცმა თუ ამდენი ხალხი გაგვაძღო, ავშენებულ ვარ და ეგ არისო რა, სხვა მეფე ვინ გვინდა? ჩვენ ხომ მხოლოდ ეს გვინდა. მატერიალური კეთილდღეობა, კაი პური, კაი სასმელი. თან ეხა ისიც გათვალეს ეთყობა მერე რა, იანგარიშეს რომ ეხლა სადაც ამან ესეთ სასწაული მოახდინა რომ 5 პური და 2 თევზი ესე გავგიმრავლა, ესე იგი შეუძლია იმას კიდე სხვა სასწაულების მოხდენაც რა. შეიძლება უსახკარო სახლი გაუჩინოს უძე, იმიტომ რომ ხო ფაქტია რომ გააჩინა რა, არ იყო და გააჩინა. ვა, გაჩენა შეუძლია რაღაცეების, რა მაგარია. ესე იგი ამას ყველაფერი შეუძლია გაგვიჩინოს, რაც ჩვენ დავჭირდებათ, ასაცმელი, სახლი, კარი, ყველაფერი რა. მოდი მეფედ ვაკურთხოთ რა, ამაზე უკეთეს ვინ გვინდა. ის კი არა რომ სულიერად დაფიქრებულიყვნენ და ის სწავლება მოესმინა და ის გაეაზრებინათ, რა სულსაც ეს ყველაფერი ატარებდა. არა, ეს არ აინტერესებს, ეს ნაკლები. საჭმელი. ხოლო ეს არის საცოდაობა და კიდევ ერთხელ გავუსვავ ხალხს. ნუ განვეკითხავთ მათ. არამედ ეს ჩვენი თხრობები და ჩვენი საუბრები, ხო? ემსახურება ერთადერთ რაღაცას, რომ თითოეულ შემთხვევაში ჩვენი თავი მოვიაზროთ. და მე კარგად დავფიქრდეთ ჩვენ რომელ მხარეს ვეკუთვნით რა. აი ეს კარგად უნდა გავიაზროთ, თორე სხვანაირად იცოდეთ რომ არაფერი არ გვეშველება. და მეხსეულად აიძულა მოწაფეთა შესვლა ნავსა და წინა წარძღვანვად მისა წიათ კერძო, ვიდრემდის განუტეოს ერი იგი. აი უყურეთ. ანუ სწორედ ამიტომაც ხდება, ანუ სასწრაფოდ უთხრა თავის მოციქულებსო, რომ მოდი ავიდეთ ნავში და წავიდეთ აქედან გავშორდეთ ამ ხალხსო. და სხვა מחარებელთან წერია ზუსტად რატომ? ზუსტად იმიტომ, რომ იმათ უნდათ, რომ აბა ხელში აეყვანა და მეფედ ეკურთხებინა და განეშორა უფალი ამას რა. და უფალმა იმ რამოდენიმე ადამიანისთვის მოახდინა ეს სასწაული, ვინც სულიერად დაფიქრდებოდა აი ამ სასწაულის არსზე და თქვენ დარწმუნებული იყავით, რომ იყვნენ მათ შორის ისეთებიც, თუნდაც 5 ადამიანი, ღმერთი რიცხვს აღიძებს. მერტი ხარისხს ეძებს. თუნდაც 5 ადამიანი, რომელიც ამ ყველაფერში აი სწორ გაკვეთილს გამოიტანდა და სწორ სულიერ სწავლებას მიიღებდა. და დანარჩენების აი ეს ხუტბა დიდება და ტაშის ყრა და აბა მოდი და ჩვენი მეფე იყავი, არ უნდა უფალს რა, გაურბის. აკი ეუბნება კიდევაც პილატეს, რომ ჩემი მეუფება არ არის ამ ქვეყნიური. ჩემი მეუფება რომ ამ ქვეყნიური იყოსო. მაშინო მეო მამაო ახლა 12 ლეგიონს გამომიგზავნიდაო ანგელოზებისასო და მუცს გაგავლებდათ ყველასო და მე ჩემსაც გავაკეთებდიო, იმიტომ რომ ღმერთია რა თქმა უნდა და ადამიანურად ეუბნება ისიც. ანუ მისი ადამიანური ბუნება ეუბნება პილატეს, რომ როგორც ღმერთს, მას რა თქმა უნდა არავის შეწევნა არ ჭირდება და არავის დახმარება არ ჭირდება. თვითონ არის სამყაროს შემოქმედი ღმერთი. მაგრამ ზუსტად ნიშნად იმისა, რომ მისი მეუფება არ ამქვეყნიურია, უკიდურესად დაინდაბლა თავი. ბაგაში იშვა და იქ მიიწვინა გამოქვაბულში. და უკიდურეს სიღარიბეში გაიზარდა. უბრალოდ იცხოვრა. სწორედ იმიტომ, რომ ვიღაცას არ ეთქვა, რომ აი ეს რაღაცა ისეთი შემოსილია და ეს არა, ყველას დაანახა, რომ მე ამ ქვეყნიური არაფერი არ მაინტერესებს.
ეს ქვეყანა ისედაც ჩემია, როგორც ღვთისა, იმიტომ რომ მე შევქმედი თავიდან ბოლომდე, მაგრამ თქვენთვის თქვენ მაგალითს გაძლევთ, რომ თქვენც არ უნდა გაინტერესებდეთ ეს ხორციელი, ეს დროებითი, ეს მიწიერი, ნუ გაინტერესებთ. სულიერზე იფიქრეთ. ის არის მარადიული, რომელიც არსად არ წაგერთმევათ, ვერავინ ვერ წაგართვეთ, ვერ ჭია ვერ შეგიჭამ, ვერც ქურდი ვერ მოგპარავს. აი მარადიულ საუნჯეზე იფიქრეთ, ის დაიუნჯეთ. დავით არცა განუტევა ერი იგი, ანუ ეხლა რომ დაინახეს რომ უფალი შევიდა ნავში და დაშორდა მათ, მე ისინიც დაიშალენ. დაიფანტენ. ხა კი იყვნენ აჟიტირებულები და კი უნდათ მეფეთ კურთხევა, მაგრამ ალბათ ზოგიერთმა წარმოიდგინა რა, რომ ეხლა აურა, კაი იქნებოდა რაღაცა გოჩის ხურციც რო გაეჩინა უცებ რაღაცები თქვა სიტყვაზე და რაღაც წავიდნენ ფანტაზიებში, მაგრამ ნუ უფალმა აღარ აცავდა ეს რაღაცა შორსასვლა ფანტაზიებში და შედის ნავით ზღვაში და ამით ანიშნებს მათ, რომ ეხლა მე თქვენი ხოტბა და ქებადიდება აღარ მჭირდება, ხო მიირთვით, ხო დანაყდით, წადით ეხლა სახში. აი ღმერთის სიყვარულსაც დაუკვირდით როგორია რა ის ხომ უფალია მან ხო წინასწარ იცის მათი დამოკიდებულება და მათი განწყობა როგორი იქნება მაგრამ მაინც პატრონობს აი მე წინაზე გესაუბრებოდი სწორედ რომ აი როგორი საოცარია ღმერთის სიყვარული ჩვენს მიმართ ყოვლად უსამართლო ყოვლად დაუმსახურებელი აი ბევრჯერ მithქვამს ხოლმე და მიფიქრია რაზე იცით რომ აი ჩვენ ადამიანებმა ხო არ ვიცით ერთმანეთის ფიქრები აქცეთ არ ვიცით ვინ რას ფიქრობთ ხო ეს მარტო ღმერთმა იცის აი ჩვენ მოძღვრები გარკვეულწილად რაღაცას ვეზიარებით რა მსგავს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ის ადამიანები, რომლებთანაც მოდიხარ და თქვენ თვითონ ყვებით თქვენს ფიქრებს, ხო? თქვენ თვითონ იხსნებით ბოლომდე გულწრფელად იმ ცუდსაც და იმ კარგსაც ბოლომდე ხელის გულზე გადმოგალთ, ხო, მოძღვრის წინაშე. ანუ ჩვენ ასე თუ ისე ყველაზე უკეთ ხვდებით შეძლების დაგვარად, რამდენადაც ეს ადამიანს შეუძლია, რა თქმა უნდა, ღმერთის სიყვარულს და მის დამოკიდებულებას. რომ თქვენ წარმოიდგინეთ, აი მე ბევრჯერ მithქვამს ხოლმე, რომ უფალმა როგორ მოაწყო. რომ ჩვენ ერთმანეთის სიტყვა გვესმის, საქციელს ხედავთ, მაგრამ ფიქრებს ვერ ვაკონტროლებთ, ხო? ანუ ფიქრი საკუთარი გვესმის, მარტო სხვისი არ გვესმის. აი რამდენჯერ მიფიქრია 15 წუთით რომ დაუშვას უფალმა, რომ ადამიანებმა ერთმანეთის ფიქრები გაიგო. აი დედამიწას რო არ ახსოვს ისეთი კატასტროფები მოხდება. უცებ. აი იმ 15 წუთში სრულიად საკმარისი იქნება კაცობრიობის სრულად გასანადგურებლად. უმრავლესობა ხო გაგიჟდება და გარეკავს ყოველს ფიქრებს რო გაიგებს. და ვინც არ გაგიჟდება ბოღმისაგან და მძულვარებისაგან გაგიჟდება. საკუთარ თავზე კი არ გაბრაზდება. რო გაიგებს თურმე ეს ადამიანები, რომლებიც თავის მეგობრები ეგონას, მაკაცები ეგონა ის თურმე როგორ ფიქრობდნენ მასზე რა, სინამდვილეში, გულში რა უტრიალე. და რაზე ვფიქრობ ხოლმე, იცით რომ ღმერთმა ხო ეს ყველაფერი იცის. და მაინც როგორ უყვართ. აი ეს ჩემს გაუგებრალე. ალბათ არც უნდა ვეცადო რომ გავიგო, იმიტომ რომ ის ღმერთია. ეს მხოლოდ მას შეუძლია რომ უყვარდე რა. ესეთი როგორიც ხარ და თან როგორ უყვარ ხარ. ხელის გულზე გატარებს. ყველაფერს გიკეთებს თავიდან ბოლომდე. სულიტურად, რაც გინდა, რაც გჭირდება. არა და ადამიანმა რომ საკუთარი ცოდები მართლა გულით გაიაზრო ბოლომდე, მართლა გაგიკვირდება რომ ფეხქვეშ მიწა რატო არ გეცლება და მეხი რატო არ გეცემა დღეში 10 ჯერ. მართლა გაგიკვირდება ხალხო. სხვისი ცოდების საკითხით კი არ მოიცლი. და რაღაც პროფესორობისთვის რომ ვიღაცები გაანსაჯო და ვიღაცებს თოფიესრო. საკუთარი თავით იმდენად შეწუხდები რომ მართლა გაგიკვირდება როგორ ხარ ცოცხალი. რატომ გაცოცხლებს ღმერთი? რატომ უყვარ ხარ ვერ მიხვდები? მე ბევრჯერ მქონია ეგეთი მომენტები და ამიტომ გეუბნები. მე დღემდე ვერ ხვდები რატო უყვარ ვარ განს. იმიტომ რომ ეხა კაი ხა თქვენ რა გონია სხვა საქმე, მაგრამ მე ხო შინაგანად ვიცი ვინც ვარ. და აი დამიჯერეთ რა რომ რაც უფრო ღრმად დაფიქრდებით ამ ყველაფერზე, მით უკეთესი იქნება თქვენთვის. მით უმეტეს ეხა მარხვა იწყება და ჩვენიერი პერიოდია საკუთარ სულზე დასაფიქრება. დავით არცა განუტევა ერი იგი აღვიდა მთასა ლოცვა თვისაგან და შერამწუხრდა მარტო იყო მუნ. გაუშვა ხალხი, გამოვიდა ნაპირზე და ავიდა მთაზე.
და რომ მოსაღამოდაო უკვე კარგად რომ მოსაღამოდა შემწუხრდა ნუ აქ იგულისხმება რომ დააბნელდა მარტო იყო მთაზე ხა აქედან ჩვენ რა უნდა ვისწავლოთ უპირველეს ყოვლისა უნდა ვისწავლოთ ის რომ ეს მთა სიმბოლოა სულიერი განმარტოებისა და ამაღლებისა ანუ ჩვენ ხშირად უნდა ვეცადოთ ამას რომ უფალთან მარტო დავრჩეთ ჩვენ საკუთარ თავთან მარტო დავრჩეთ რომ სულიერად ამაღლდეთ და ავამაღლოთ ჩვენი გონება ღმერთამდე და რა ხდება ხოლო ნავი იგი განშორებული იყო ქვეყანით მრავალ უტევან და იგვემებოდა ღელვათაგან რამე თუ იყო ქარი იგი პირით კერძო ესე იგი რა ხდება როგორც ჩანს მოციქულებს მერე უთხრა ისე როდესაც ის ხალხი რო დაიშალა რომ მოდი მივიდეთ ისევ ნაპირზე გადმოვიდა თვითონ წავიდა მთაზე საოცავად და მოციქულები დაარჩნენ ნავში და შეცურეს ისევ შიგნით და მოსაღამოდა გვიანია და ქარი იყო პირით კერძო ანუ აი წინიდან მომავალი ქარი და იგვემებოდა ანუ განშორებული იყო მრავალ უტევანო ნაპირს ნავი ანუ საკმაოდ ღრმად იყო შესული ზღვაში და დიდი ღელვა იყო რა სერიოზული ღელვა რომ ეშინონდათ იქ მოციქულებს წყალსაცხალდა ნავში და ასე შემდეგ თაღამეა და მეოთხესა სახმილავსა ღამისასა შუა ღამეა მოვიდა მათ და იესო სულით ზღვასა მას ზედა აი კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პასაჟი რომელიც უნდა გამიხილოთ ჩვენ რომელიც თქვენ ბევრჯერ გსმენიათ და კიდევ ერთხელ ახლა აი ამ ფორმატში უკვე კიდევ ერთხელ ბოლომდე გავიაზროთ ეს ყველაფერი რა ხდება ამ დროს რა ანუ შუა ღამისას მოდის წყალზე თანაც როგორ წყალზე ეს არ არის ხა დამდგარი წყალი რო თქვათ დაწყნარებული ზღვა რო რაღაცა ნუ რა თქმა უნდა მაგაზეც ურთულესი და წარმოუდგენელია რომ წყალზე რაც უნდა წყნარი იყოს როგორ უნდა გამოიაროს ადამიანმა ხო იმიტომ რომ ყველანაირი ფიზიკის კანონს ეწინააღმდეგება ადამიანი უფრო მძიმეა ვიდრე წყალი და უნდა ჩაიძიროს ხო ანუ წყალზე ტივტივებს ის რაც წყალზე მსუბუქია ხედავენ უფალს მოდის და მოდის თან ღელვარე ზღვაში ზღვა ღელავს მაგრად ღელავს თან ანუ არ არის ეს რაღაცა სწორი ზედაპირი რომელზეც შეიძლება გამოიაროს ადამიანმა და უფალი მოდის ისე როგორც სწორ ზედაპირზე გამოივლიდა თითქოს მოდის მყარ ნიადაგზე და ამ დროს მოუყვება ღელვარე ზღვას ეხლა უყურეთ მეაქცენტ ყურადღება რომ აი უფლის დამოკიდებულებას მეკითხარით თქვენ რომ თავარი აქცენტი მოციქულებზეა მეთქი აი ხა დარწმუნდებით რომ ეს ნამდვილად ასეა იმიტომ რომ აქ უკვე სხვა ხალხი აღარავინ აღარა დაიფანტნენ და ისევე როგორც აი ის პირველი სასწაული რომელიც მან აღასრულა მე 5 პურით და 2 თევზით რო გააძღო ის იმდენი ხალხი მოციქულებისთვის იყო იმიტომ რომ მოციქულები ყველაზე მეტად გაოცებულები დარჩნენ ამ იმიტომ რომ მათი ხელიდან ხდებოდა ეს ყველაფერი უფალი ურიგებდა მოციქულებს და მოციქულები ურიგებდნენ ყველა სხვა ხალხს სხვა მოციქულთან წერია სხვა მახარებელთან რომ უბრძანაო დასწრომა პურის მტეთ ანუ ესე რიგებად დასვა რომ მოციქულებს უფრო გაადვილებოდათ მათთან საჭმელის მიწოდება და ეს ყველაფერი აი ამ უზარმაზარმა რაოდენობამ საკვებისა ხომ მოციქულების ხელში გაიარა რეალურად და ხო ხედავდნენ ამას ყველაფერს და ხო გაოცებულები არიან დაიღალნენ იმდენი გზის გაკეთება მოუწიათ იმ ხალხთან რომ სათითაოდ მიეწოდებინათ ყველასთვის ეს საზრდელი შეიძლება რამდენჯერმეც მიაწოდეს იმიტომ რომ გააძღანენ და ეს ყველაფერი მათ თავისი თვალით იხილეს ეს საოცრება და დამუნჯებულები არიან არაფერს არ ეუბნებიან უფალს და ეხლა არის რაღაცას ეკითხებიან ხოლმე ეხლა დამუნჯებულ ხმას არ იღებენ დატყვევებულები არიან აი რომ წარმოვიდგინოთ რა ეხოცებით აი მათი დამოკიდები მათი მდგომარეობა შინაგანი რა დღეში არიან რაღაც საოცრება იხილეს რა უსიტყვოდ ემორჩილებიან უფალს რასაც გააკეთებს უთხრა შევედით ნავში წავიდენ დამუნჯებულები ხმას არ იღებენ უთხრა მე აბა გავიდეთ მე საოცრად უნდა წავიდე მივიდნენ გავიდე და იქაც წარმოვიდგინოთ დაახლოებით უნდა გავიაზროთ ეხლა ჩვენ რომ იქაც ჩუმად არიან რა დამუნჯებულები არიან თავისთვის ხედან რა იმ ნავში და ალბათ უკვე იმასაც აღარ ფიქრობენ რომ შეიძლება დაიღუპონ რა ისეთი ღილვა
და ამ დროს ხდება კიდევ ერთი საოცრება, უფრო დიდი საოცრება მათთვის. რომ ხედავენ იესოს წყალზე მოდის, კაცო. ეს თერამ ჯერ არ უნდა ხოთ. ან უფალი სულ სხვადასხვა გვარ სასწაულებს ახდენს, რეაქციად ყურადღება. მოდის წყალზე და თანაც წყალზე, რომელიც უსწორმასწოროა, ელავს. თაღამე. ეხლა თქვენ წარმოედგინეთ რა დაემართებოდათ, ხო იმათ გონიათ რომ უფალი მთაზეა და ლოცულობს და ამ დროს ხედავენ შუაღამისას მოდის ვიღაცა თან ეხა იქ გავითვალისწინოთ, ხო რომ ეხა არც პროჟექტორებია, შეიძლება მთვარეც არ ანათებდა მაინცსა და მაინც კარგად, ხო? ელექტროენერგია მაშინ არ არსებობდა და განათებული არაფერი არ იყო. ღამეა რა, შუაღამეა. მეუთხებს სასახმელავს ღამისას. და შორიდან უცებ ვიღაცა დალანდეს რა. როგორია ახლა რა? ნუ ვიღაცა მოდის, არც ნავიყავს, არც არაფერი წყალზე მოდის ვიღაცა. ჯერ სანამ დაინახავდნენ და გაარჩევდნენ რომ უფალია, რა დაემართებოდა და როგორ გაუსწრებოდა გული, ხა წარმოიდგინეთ. ჯერ ისედაც შეშინებულები იყვნენ იმ ღელვისაგან, რომ არ დავიღუპოთო და მერე კიდე უცებ ვიღაცას რო ხედავენ, რა. ხო ნახოთ რა ხდება. ხოლო მოწაფეთა ვითარცა იხილეს ვიდოდა რა ზღვას ამაზედან შეძრწუნდეს და თქვეს შეძრწუნდეს ხო იცით რას ნიშნავს ეს სიტყვა შეძრწუნება ანუ უბრალო შიში კი არ არის აი თელი ტანით რომ შეძრწუნდები და რომ გააქცრის ტანში შეეშინდათ რა და თქვესო საოცარ რაიმე არსო და შიშისაგან ღაღატყვესო ანუ შიშისაგან ყო დაიყვირეს ყვირილი აღმოხდათ რა ისე შეეშინდათ ანუ აქედან უნდა მივხვდეთ ჯერ კიდევ ვერ ცნობენ ვინ არის ეხლა უყურეთ უფლის სიყვარული ისე მეხსეულად ეთყოდა მათ იესო და რქვა კადნიერი ყვენით მე ვარ ნუგეშინი რატომ თავიდანვე არ ეუბნება ან რატო არ აფრთხილებს რომ ესეთ რაღაცას გავაკეთებ და არ შეგეშინდეთ სხვა მხრივ ხო აფრთხილებს სულ მუდმივად უფალი რომ აი მე ხო გითხარით თქვენ რომ დასაწყისიდან მეუბნება რომ იცოდეთ რომ ზეკაცისა უნდა მიეცეს უნდა ჯვარსაცვან უნდა მოკვდეს მაგალითები მოყავს როგორც იონა იყო ვეშაპის მუცელში 3 დღე ისე უნდა ვიყო მეც მაგრამ ნუგეშინია და აღდგები ანუ ამას მუდმივად აფრთხილებს სულ ის რაც ყველაზე არსებით მაგრამ ამ შემთხვევაში ხო შეიძლება უფალს გაერთხილებინა რომ ეს რაღაცის გაკეთებას ვაპირებ და თქვენ არ შეგეშინდეთ. არა. არ გააფრთხილა, რატო? იცით რატო? იმიტომ რომ თავიანთი უძლურება დაანახოს ადამიანებს. მოციქულებს ამ შემთხვევაში. თავიანთი სისუსტე, თავიანთი სიპატარავე დაამდაბლოს და უფალი ხშირად გვექცევა ჩვენ ესე. ჩვენ ვტკივა ხოლმე შეგვეშინდება, არიქა, ვაიმე, უიმე, რაღაცა გონია რომ ვიღუპებით, კვდებით. სიცხე გვაქვს 52 და კვდებით თავი. ანუ უფალი რას გვასწავლის იცი რომ არ შეგვეშინდეს ესეთი რაღაცეების ერთი ამას მეორე იმას რომ გვასწავლის რომ როგორი უსუსურები ვართ ღმერთის წინაშე რეალურად რაღაცა რომ გონია და რომ ვაქიბუქობთ რა რომ საკმარისია კბილი ატყიდეს ადამიანს და მაშინვე აი ბოლომდე ნადგურდება რა აი ერთი პატარა ტკივილი ბოლომდე სპობს და ანადგურებს არაფრის ხასიათი აღარ აქვს აზეც მანამდე ვაქიბუქობდა და ერთ ამბავში იყო შო ანადგურებული წაშლილია ბოლო. და უფალი განახებს რა რომ აი რა უსუსური ხარ, რა ჭია ხარ სინამდვილეში რა. აგერ ჩემს შექმნილ ტბაში ხარ, ეხა ზღვა ამას სიმბოლურად ქვია, ხო ვიცი ჩვენი გენესარეთის ტბა და ის ზღვა ესე ერთვა რა, ცოტა დიდი ტბები იყო რა. ჩემს შექმნილ ერთ პატარა ტბაში, ნავში ზიხარ. ჯერ ზღვის ღელვის გეშინია შუაღამე. და მე კიდე გული გაგისდა და დაინახე ვიღაცა რა. აი რა სუსტი ხარ და რა პატარა. მით უმეტეს ამ ხელას ასაული გაქვს ნანახი, მაგრამ მაინც როგორი ჭიაღუა ხარ რა. ანუ ამდაბლებს. გესმით და იმიტომაც არ აფრთხილებს წინასე. თუმცა მე უკვე აი ამასაც მიაქციეთ ყურადღება ღმერთის განსაცდელი ადამიანისთვის ყოველთვის მოზომილია. არასოდეს არ ადებს ადამიანს იმაზე დიდ ტვირთს რომ ადამიანს არიქა და გული გაუსკდეს და არიქა და რაღაცა გაიჭყლიტოს არა. ანუ დაამდაბლა, ცოტა შეაშინა, დაანახა თავიანთი უძლურება და უსუსურება და მე ეუბნება, ნუ გეშინია თქვენ საწყლებო, მე ვარ. და
ხმა გაიგონეს თუ არა უფლის, ეხლა ჯერ კიდე ეხლა ის წარმოვიდგინოთ რა, სახეს, ნაკვთებს, იმ ყველაფერს კიდე ვერ არჩევენ რა, ცოტა შორს არის კიდე უხარ. მაგრამ ხმა ეცნოთ უკვე და დამშვიდდნენ რა, დაწყნათ. ხმა მაგარი რაღაცაა ძალიან. და რა ხდება ეხლა? პეტრეს აქტიურობა ვნახოთ. პეტრე ხო როგორც ყოველთვის ძალიან აქტიურია. თავის ტემპერამენტიდან გამომდინარე რა. მაგრამ მე ადრეც გითხარი და ეხაც მინდა გაგიმეოროთ, რომ როცა პეტრეზეა ლაპარაკი რაღაც საკეთებს, თქო და წარმოიდგინოთ, რომ ყველა მოციქულის გულში და სულში იგივე ხდება. უბრალოდ ისინი არ გამოხატავენ, ან ვერ ასწრებენ გამოხატვას, იმიტომ რომ პეტრე ასწრებს ყოველთვის რა. სწრაფია. და პეტრემ ამჯერადაც გისხარტა და ეუბნება, უფალო. უკვე თუ შენ ხარ, გული მოეცა ეხა უცებ პეტრეს რა, გაბედულია რა. უკვე თუ შენ ხარ, მიბრძანე მე მისულად შენ და წყალთა ამალზედა. ვა. ხედავ? ეს ის პეტრეა რა, ცოტა ხნის წინ გული რო უსკდებოდა. ცალკე ღელვისაგან. ცალკე იქ რო დაინახა ვიღაცის სილუეტი. ეხა ნახე როგორი გაბედული გახდა უცებ. შენ თუ ხარო? მიბრძანე რომ მეც მოვიდეო შენთანო ესეო წყალზეო რა. ახლა კადნიერებავს, ნახე? მაგრამ ეს ამ შემთხვევაში სწორი რაღაცაა და კარგი რაღაცა, ანუ პეტრეს წვენაზე მეტყოლებს ეს. პეტრეს მხურვალებაზე მეტყოლებს და ეს წვენა ესეთი უნდა გქონდეს. შეუდრეკელი. წვენა არ უნდა გაანალიზო რაციონალურად არასოდეს რომ შეიძლება ვერ შეიძლება. გწამს, მორჩა და გათოვდა და ღმერთი გააკეთებინებს. აი ესეთი ძალით ივსება უცებ პეტრე რა. რა თქმა უნდა ესეც ყველაფერი ღვთისაგან ხდება რა. ხოლო მან თქვა მოვედ. უფალს ეუბნება, მოდი. და გარდა მოვიდა პეტრე ნავით და ვიდოდა წყალთა მალზედა და მოვიდოდა იესოისო. ой საოცრად. უფალი კაი ხა ღმერთია. პეტრე იგივე საკეთებს. გადავიდა და მიდის წყალზე, ესეც მღელვარე წყალზე. არ დაწნარებულა სხვა. მიდის, იგივე ხდება, არც პეტრე არ იძირება და მიდის უფლისაკენ. ეხლა თქვენ მოციქულების გაოცებული სახეები წარმოიდგინეთ ერთი წუთი თქვენ. მაგრამ თვითონ იგივეს ვერ ბედავენ, იმიტომ რომ პეტრეს მაინც ცოტა მეტი სითამამე და მეტი კადნიერება და მეტი ის ჰქონდა მხურვალება აი ამ წვენაში. მაგრამ თვითონაც ძლიერდებიან მოციქულები. ეხლა საინტერესო ამბავი იწყება. დავით არცა იხილა ქარი იგი ძლიერი შეეშინდა და იწყო დამთქმად. ეხლა ვითარცა იხილა ქარი იგი ძლიერი. ანუ როგორ მანამდე არ დაუნახავს რომ ქარი იყო? თელი ღამე ქარში იყვნენ, ხო? ქარი იყო და ღელვა იყო და არიქა და საოცრება ხდებოდა, ხო? ამის იყო ჩაძირულიყო მათინავე. მაშინ რატო ამბობს უფალი რომ მოციქული რომ ვითარცა იხილა ქარი იგი ძლიერი. უყურეთ ხალხო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსი, რომელიც ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, ჩვენთვის ძალიან ჭკუი სასწავლებელია. უყურეთ. ვითარცა იხილა ქარი იგი ძლიერი რას ნიშნავს იცით, რომ მანამდე, როდესაც ის აესე წმენით აენთო და უფალს უთხრა რომ მიბრძანე რომ თუ შენახარ ნამდვილად რომ მე ჩვენთან მოვიდე, ხო? საერთოდ დაავიწყდა ქარი, ღელვა, ის რომ წყალზე უნდა წასულიყო. ანუ წმენა მოიცვა თავიდან ბოლომდე. და მიაქციეთ ყურადღება, როგორ წმენას შეუძლია ნაყოფის გამოღება, სრულყოფილ წმენას. ანუ იმ მომენტში პეტრეს წმენა სრული იყო, სრულყოფილი იყო. იმდენად სრულყოფილი იყო, რომ აბსოლუტურად დაავიწყა მას ეს გარე ხელის შემშლელი პირობები. რომ იქ ქარი იყო, ღელავდა, წყალზე უნდა გაელოდა, წყალში ქვაც იძირება, ადამიანიც იძირება, რომ ვერ გაივიდა. ანუ ეს ყველაფერი დაავიწყდა მას. დაკეტა. აი წმენა ესეთი უნდა გქონდეს. ჩვენ იმიტომაც არის უფალი რომ მოგვიწოდებს რომ ბავშვით გწამდესო. აი ბავშვურად უბრალო უნდა იყოსო შენი წმენაო რა. აი როგორც ბავშვი შეუძლია რომ უბრალოდ დაიჯეროს. აი თოვლის ბაბუის არსებობა შეუძლია დაიჯეროს, კეთილი ფერის არსებობა შეუძლია დაიჯეროს. აი ესე მარტივად, ესე უბრალოდ უნდა გწამდეს.
ყოველგვარი განსჯის და რაციონალური აზროვნების გარეშე რა. და ამ დროს შენთვის ყოველივე შესაძლებელია. სხვაგან ამბობს უფალი. გახსოვდეთ რომ ყოველივე შესაძლებელი არის მორწმუნისაო. ანუ მორწმუნე ადამიანს ყველაფერი შეუძლია. სხვაგან ამბობს შეუძლებელი კაცთაგან შესაძლებელია ღვთისაგან. ანუ ის რაც ადამიანური ლოგიკით შეუძლებელია, ღმერთისთვის შეუძლებელი არ არის. შესაძლებელია. ეს შემდეგ წამოს. და უნდა გჯეროდეს, როგორც იმ მომენტში პეტრე მიწამა, რომ თუ ის დაიჯერებდა და იწუნებდა, მას შეეძლო ეს ყველანაირი ფიზიკური კანონები დაერღვია, იწამა, დაიჯერა და ესეც მოხდა. ხედავთ რამ ხელა მნიშვნელობა აქვს რწმენას ჩვენსას. და შემდეგ რა ხდება, უყურეთ? ეს მოკლე მომენტი იყო, ეპიზოდი იყო პეტრეს ცხოვრებაში, იმიტომ რომ პეტრე ჯერ არ არის მყარი, პეტრე ჯერ არ არის ძლიერი. პეტრე ჯერ ის პეტრეა, რომელიც მერე უფალს ამჯერ უარყოფს ამასთან ნაცნობობას. და ამიტომ ეს ძალიან ეპიზოდურია. რაღაც მომენტში უცებ აენთო რა და უცებ იგრძნო ეს მოზღვავება რწმენისა და რაღაცა მომენტში გაერთიანდა და გამთლიანდა მისი რწმენა. და ამ დროს ხდება ეს. ეს შეიძლება სულ რამოდენიმე წამი გრძელდება, მაგრამ ხო დაფიქსირდა ეს მომენტი. უყურეთ, რამხელა სწავლება უფლისაგან ჩვენთვისაც და მოციქულებისთვის იმ მომენტში უპირველეს ყოვლისა თვითონ პეტრესთვის. რომ პეტრემ ხო რეალურად ნახა ეს ყველაფერი, რომ მან ეს შეძლო ღვთისმადლით და თავისი რწმენის დახმარებით. მოციქულებმაც ხომ თავისი თვალი დაინახეს ეს, რომ პეტრემ ეს გააკეთა. ნაბიჯები გადადგა, შეიძლება 10 ნაბიჯიც გადადგა ამ წყალზე და წავიდა. მაგრამ უყურეთ, როგორც კი გაახსენდა ფიზიკის კანონები, როგორც კი უცებ დაფიქრდა გაიგი, ანუ უცებ ბზარი გაჩნდა მის რწმენაში და ამას ყოველთვის ეშმაკი ახერხებს, გახსოვდეთ თქვენ. ყოველთვის ცდილობს და ძალიან კარგად ახერხებს ეშმაკი, რომ დაგვაეჭვოს ჩვენს რწმენაში, ყოველთვის ბზარი გაგვიჩინოს. მაშინ დაფიქრდა და შემოვიდა, უკვე აზროვნება დაიწყო პეტრემ რა. ვა, კაცო, რაღაცა საშინელი ქარია. როგორ წყალზე მივდივარ? წყალში მე ხო წესით უნდა ვიძირებოდე. როგორც კი ამ ყველაფერზე დაიწყო ფიქრი, დაიწყო ჩაძირება. ნახეთ? იგივე პეტრეა, იგივე წყალია. ანუ ბუნებრივი პირობები არ იცვლება. ზუსტად იგივეა ყველაფერი, არაფერი არ შეცვლა. შეიცვალა მხოლოდ პეტრეს დამოკიდებულება. პეტრეს რწმენა გაიბზარა. და გაიბზარა თუ არა, იმ ბზარში წყალი შევიდა და დაიწყო განთქმა. ხედავთ? და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რაზეც აუცილებლად უნდა გავამახვილოთ ყურადღება. შემდეგ რა ხდება? დაიწყო ჩაძირვა. მაგრამ უფალი არ ეხმარება. იძირება პეტრე. ღაღატყო და თქვა, უფალო მიხსენე. ანუ მე დაიძახა, როცა ხედავს უკვე რომ კვდება და იძირება, მანამდე ეთყობა რაღაც ერთი-ორი გაიფართხალა რა. მაგრამ მიხვდა რომ მისი ძალები ძალიან ცოტაა რა და არ არის საკმარისი არანაირად. და მხოლოდ მერე უკვე უფალს მიმართავს, ღაღატყო და თქვა, უფალო მიხსენე. და რა ხდება? ხოლო მან თქვა, გაცხოვოთ? და მეხსეულად გაანყო ხელი იესო და упხრა მას და თქვა. ანუ მომენტალურად ხდება დახმარება. ოღონდ რის შემდეგ? როცა უფალს მიმართავ, უფალო მიხსენ. ამ მიხსენში რა არის? ის იმდაბლია უკვე. და ჩვენც აი მოგ ჩვენ ცხოვრებას დავაკვირდით, რას ვაკეთებთ ხოლმე? აი როცა ყველანაირი რესურსი ამგვეწურება, ყველა ჩვენს გავლენიან მეგობარს რომ მოუსინჯავთ და ვერავინ რო ვერ დაგვეხმარება და არავინ რო ჩვენს სიტყვებს გულთან არ მეიტანზა რომ ხედავთ რომ უკვე აი არანაირი გზა აღარ დაგვჭა, მე მივმართავთ ღმერთს, მაგრამ მანამდე ჩვენი მარიფათის იმედი გვაქვს, რაღაცის, ნაცნობობის, ჩვენი ძალების, იმის და სანამ ბოლომდე არ ამოუწურავთ ამ ჩვენს რესურსებს, აი ადამიანის ამპარტავნება რა. აი ბოლომდე თავის იმედზია. არა კაცო, არ მინდა მე ღმერთის დახმარება, მეც მაგარი ვარ. აი სანამ ბოლომდე აი ღმერთიც უშვებს, რომ ამოწურო შენი რესურსები, იმიტომ რომ უყვარხარ. იმიტომ რომ არ უნდა რომ ამპარტავანი იყო, თვითონ გეუბნება რომ მე ღმერთის შემოქმედი ვარ, თამდაბალი.
და შენ რითი ხარ ამ პარტავანი, რითი ქედმაღლობ, რა გაგიკეთები ამ ქვეყანას, მიწა ხარ, მიწაზე უნდა მიიქცე, მე ღმერთი ვარ, მე მოგეცი სიცოცხლე, მე თავმდაბალი ვარ და შენ ამ პარტავნო? როგორ გინდა ჩემთან ერთად იცხოვრო? როგორ გინდა ნეტარებაში იყო, მაგ ამ პარტავნებით ვერ იქნები და რომ უყვარხარ და რომ უნდა რომ დაგამდაბლოს, ამიტომაც იქცევა ესე, ამიტომაც აკეთებს ესე უფალი. თორე ღმერთს ადამიანის ტანჯვა კი არ სიამოვნებს და განსაცდელი კი არ სიამოვნებს. არა. ეს განსაცდელი საკურნებელია ყოველთვის ჩვენთვის. და ამ შემთხვევაში გაუშვა უფალმა და ეს არის კლასიკური მაგალითი იმისა, მოდელი, რაც ხდება მე თითოეულ ჩვენთაგანის ცხოვრებაში რა. დამდაბლება ბოლომდე ღვთისაგან. იმისათვის რომ დაგვამდაბლოს და ამოგვათქმევინოს გულიდან როგორმე გაზით ამოგვლიჯოს ის სიტყვები რომ უფალო, ვიღუპები და მიშველე. ჩემი ძალები აღარ არის საკმარისი, შენ მიშველე, შენ უნდა მიშველო. და ეს ხდება. ხედავთ, როგორც კი ამას იტყვის პეტრე, მანამდე უყურებს უფალი, რომ იძირება და არ შველის. იმიტომ რომ უფალს ურჩევნია ეს ფიზიკურად დაიხჭოს და ფიზიკურად მოკვდეს. ვიდრე სულიერად მოკვდეს. დათურ სამსახურს არ უწევს. და ელოდება ბოლო მომენტს, ანა პირში წყალი არ ჩაუვა უკვე და ხჩობას არ დაიწყებს, რომ ამოილუღლუოს, რომ ღმერთო მიშველებო. სადაც უკვე ბოლომდე იცის მან, რომ ყველანაირი თავისი შესაძლებლობა მოსინჯა, არ გაამართლა არაფერმა და ღმერთმა უშველა. ანუ იმან უნდა იცოდეს ბოლომდე და ადამიანმაც უნდა იცოდეს, აი ჩვენც, იმიტომ გვამდავლებს ღმერთი ყოველთვის აი განსაცდელებით, რომ არასოდეს არ კონდეს იმის ილუზია, რომ ჩვენით რაღაცას წარმოვადგენ. რომ გეუბნება, რომ ჩემ გარეშე არაფერი არ ახარ და ნუ აკეთებ იზოლირებას შენი თავისას ჩემგან, ღმერთისგან. მე გაძლევ ყველაფერს, მე გასუნთქებ, მე გამოძრავებ, სხეული მე მოგეცი, სული მე მოგეცი, უნარები მე მოგეცი. შენ ხარ ფოთოლი, რომელიც ჩემზე აბიხარ და მე ვარ ხე. და რატო გაქვს იმის ამბიცია, რომ ჩემ გარეშე იცოცხლებ? არ იცოცხლებ, ვერ იცოცხლებ. და რა შეეუბნეო, ნახეთ? მცირედ მორწმუნეო, რასა შეორგულდიო? ხედავთ, აი რასაც გეუბნეოდით, სწორედ იმას საყვედურობს. რწმენის ნაკლებობას საყვედურობს სწორედ რა. რასა ურწმუნოო არ ეუბნება? მცირედ მორწმუნეო. აი ჩვენც ესეთ მდგომარეობაში ვართ რა. რაღაც ნაწილი, თორე ხა რაღაც ნაწილი და დიდია ესეთი ნაწილი სამწუხაროდ, ჩემ და სამწუხაროდ ეკლესიური ადამიანების, რომლებსაც მცირედ მორწმუნესაც კი ვერ უწოდებ. ურწმუნოები არიან რა და ხშირ შემთხვევაში სრულ მორწმუნეები. აი მცირედ მორწმუნეს რომ ნახავ ხოლმე უკვე ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ მე თვითონაც ეგეთი ვარ. და მიხარია რომ მცირედ მორწმუნეების კატეგორიაში მაინც გავდივარ და ურწმუნო არა ვარ. მაგრამ ის კი არ მიხარია რომ ესეთი უნდა ვიყო. არა. უბრალოდ რაღაცა რო გამოჩნია ეს მიხარია რა. მაგრამ ვიცი რომ ეს არ არის საკმარისი. და ვიცი რომ ჩემი რწმენა უნდა იყოს მთლიანი. და თქვენც ესე უნდა იყოთ ხალხო, თქვენ უნდა იზრდებოდეთ, იმიტომ არის რომ სულ ერთი და იგივეს გიმეორებთ, სულ მოძღვრები ქადაგების დროს რომ ყოველი თქვენი მოსვლა ეკლესიაში უნდა ემსახურებოდეს თქვენს გაზრდას. მოსვლამდე უნდა იზრდებოდეთ, თუნდაც 1 მილიმეტრით სულიერად, რა თქმა უნდა. ზიარებიდან ზიარებამდე, მარხვიდან მარხვამდე, კვირიდან კვირამდე რაღაცა ზრდას უნდა აფიქსირებდეთ თქვენ ცხოვრებაში. რაღაცა წინსვლას სულიერად. აქეთკენ უნდა მივდიოდე და არასოდეს არ უნდა დაკმაყოფილდე შენი რაღაცა თითქოს და მიღწეული მდგომარეობით. აი როგორც კი დაკმაყოფილდები იმ მომენტში კვდები ზუსტად რა, სულიერად. და უნდა გააკეთოს. რასა შეორგულდიო, რა მაგარი სიტყვა, ნახეთ? აი მე ძალიან მიყვარს სიტყვა ერთგულება და ფენომენი თვითონ ერთგულების რა. ერთ გული უნდა იყო ადამიანი, იმიტომ რომ ერთი გული ჩაგიდო ღმერთმა მკერდში, ორი არა. და ერთი გული უნდა კონდეს ყველაფრის მიმართ, უფლის მიმართ, საქმის მიმართ, ოჯახის მიმართ, სამშობლოს მიმართ, მეგობრების მიმართ. ორ გული ადამიანი არის საშინელი. ანუ როგორც კი გაყოფა ხდება შენს გულში, როგორც კი გაორება იწყება, მაშინ ძალიან ცუდად მიდის ყველაფერი მე. ერთი უნდა იყო, მთლიანი უნდა იყო. დავით არც აღვიდეს იგინი ნავსა მაშინა დაცხრა ქარი იგი, ანუ
ეხლა ისიც მიაქციეთ ყურადღება რომ უფალმა რო წყლიდან ამოიყვანა, კიდე წყალზე დგას პეტრე. მაგრამ იქ უკვე იმ მომენტში დარწმუნდა რომ უკვე თავისით კი არ დგას. მანამდე რო ეგონა რომ ნახე, მეც მაგარი ყოფილა, მარტო ის კი არა, მეც მიდივარ წყალზე, არა. დაანახა უფალმა რომ რა სუსტი იყო და უკვე უფალმა რომ მოკიდა ხელი და ამოიყვანა. ისე დადგა როგორც მანამდე იდგა. წყალზე და ისევ ღელავს, ვა. და რამხელა ძალა ექნებოდა აი ამ დროს ნათქვამ სიტყვის უფლისას მისთვის თქვენ წარმოიდგინეთ რომ მისი სული უკვე დარბილდა დალბა მოწყდა მისი აპარტამენტი დაინახა რომ ღმერთის გარეშე და უფლის ხელის შეშოლების გარეშე არაფერი არ შეუულია ხო შეხედენ ფიზიკის კანონებზე ხო დაიწყო ჩაძირვა მაგრამ უფალმა როგორც ხელი მოკიდა ამოიყვანა დაინახა რომ ისევ გაქრა სადღაც ის ფიზიკის კანონები და ისევ დგას წყალზე მაგრამ ეხლა უკვე კარგად იცის რომ იმიტომ დგას რომ ღმერთს უკიდია მას ხელი გესმით და ავიდნენ ნავში ანუ კიდე რამოდენიმე ნაბიჯი გადმოდგეს წყალზე ავიდნენ ნავში და დაცხრა ღელვაი იგივე ამასაც მიაქციეთ ყურადღება რატო დაცხრა იმიტომ რომ უფალმა დაუშვა ეს ისიც ღმერთის გააგება იყო და თქვენ გაახსოვთ ის მომენტიც როდესაც ნავში არიან ერთად უფალს ძინავს და დიდი ღელვა ატყდება და ეუბნებია რომ არაფერს აკეთებო კაცო გიშვერლეო თვითონ ვერც ხვდებია რა უნდა გააკეთოს უფალმა მაგრამ აღვიძებენ რა და უფალი შერისხავს ზღვას და მეხსეულად იქნა დაყუდება დიდო ანუ უცებს არკესავით დაწნა და წყალი და მაშინაც უკვირდა ეხაც იგივე ხდება ხედავენ უფალი ამოვა თუ არა დაწნარდება ზღვა ანუ უცებ ხვდებიან ღმერთმა დაუშვა და ღმერთი რამხელა რაღაცებს აჩვენებს ანუ ნელ-ნელა ნაბიჯ დოზობით აჩვევს იმ აზრს უფალი მოციქულებს რომ მე არა ვარ ჩვეულებრივი ადამიანი თუნდაც რაღაცა განსაკუთრებული ნიჭების მქონე ანუ თქვენ შეიძლება მე თქვენნაირ ადამიანად მიგაჩნივართ იმიტომ რომ თქვენნაირად მხედავთ მაგრამ მე არა ვარ მხოლოდ ადამიანი მე ცისა და ქვეყნის შემოქმედი ვარ მე ის ვარ რომელსაც ყველანაირი სტიქია მემორჩილება მე ის ვარ რომელსაც არაფრიდან შეუძლია ყველაფერი შექმნას და აი ამ აზრს ნელ-ნელა აჩვევს უფალი მოციქულებს ხოლო რომელნი იგი ნავსა მასშინა იყვნეს მოუხდეს და თაყვანისცეს მას და ეტყოდეს ჭეშმარიტად ზეღმრთისა იხარიშენი აი რას ემსახურებოდა ეს ყველაფერი ხედავთ დანარჩენი მოციქულები ამ ხელას აუცრება იხილეს უფალი არ ეუბნება რომ მე ვარ ზეღმრთისა თვითონ ეუბნებიან იმიტომ რომ ხვდებიან რომ შეუძლებელია თუ ზეღმრთისა არ არის ადამიანი ესეთი რამე გააკეთოს და თვითონ მიდიან და ეუბნებიან თაყვანისცესო თაყვანისცემა მხოლოდ ღმერთს ეკუთვნის შეიძლება პატივისცე ვიღაცას მაგრამ თაყვანისცეს ანუ ხედავთ ესეთი ეპიზოდური რაღაცა გამონათებები არის მათ ცხოვრებაში რომ ნელ-ნელა ხვდებიან რომ ეს ღმერთია თუმცა მე ავიწყდებათ მაგრამ ნუ მაინც რაღაცეებით ზრდის უფალი და რაღაც წერტილოვან რაღაც ჩანართებს უკეთებს სულში რა რომ აი ის წერტილებს მე ერთი ხაზით შეაერთებს, ოდესაც სული წმინდა მოევლინება და მოეფინება მათ და უკვე მთლიანდება ეს მათი რწმენა. ის ყველაფერიაც ნანახიათ მთელი 3 წელიწად ნახევრის განმავლობაში. და ეხაც ხედავთ, ეს სწორედ ის ერთ-ერთი ეპიზოდია, რომ თან არ დაგავიცდეთ, ამას წინ უძღვის ის, რომ ის ასაულიც ახსოვთ. დღის განმავლობაში რაც მოახდინა უფალმა და ეხლა კიდე დააგვირგვინა. და თაყვანს სემე და ეუბნებიან შენ ნამდვილად ზეღმრთისა ხარ. და განვიდეს და მივიდეს მიერ ქვეყანასა მას გენესარეთისასა და იცნეს იგი კაცთა მათ მის ადგილისათან და წაავლინეს ყოველ სამას სანახებსა და მოართვეს მას ყოველი ბოროტად უნებული და ევედრებოდეს მას რათა შეხოლო ახონ ფესვსა სამოსლისა მისისასა და რაოდენთა შეახეს ხონდეს. ანუ მივიდნენ გენესარეთში იქ მიცურდა ეს ნავი და იმ ადამიანებმა იცნესო, იმიტომ რომ
ეს ის ადამიანები იყვნენ ნაწილი მათგან და ალბათ დიდი ნაწილი სავარაუდოდ, რომლებიც ესწრებოდნენ იმ სასწაულს, როდესაც 5 პურითა და 2 თევზით გააწყო იმდენი კაცი. და მათაც რწმენა გაუჩნდათ უფლისა. და თავიანთ თანასოფლელებსაც ყველას დაუძახესო და მოვიდნენო და ეხვეწებოდენო, რომ სამოსელს შეხებოდნენ მისასო. და ისინიც ნახელარ წვენით იყვნენ ანთებული, ხა თქვენ წარმოიდგინეთ იმ სასწაულის ხილვის შემდეგ, რომ ვინც შეეხებოდა უფალსო წვენითო ყველანი იკურნებოდნენ. ამით დასრულდა მე-14 თავი, ამით დასრულდა ჩვენი ზუსტად 1 საათიც, აი ხა დაიწერა ნულები. და მოდი დავასრულოთ და შემდეგ სამშაბათს როგორც მამაშალომაც გითხრათ, ანუ ჩვენ არ გვექნება ლექცია წინას არ იცოდეთ. იმიტომ რომ შემდეგი სამშაბათი უწევს უკვე პირველი კვირის სამშაბათი, მძიმე კვირის სამშაბათი. და ისედაც დატვირთული იქნება მსახურებები თავისი ანდრია კრიტელის კანონებით, სისკრებით, სერობებით, ხო?